ყველა ადამიანი იბადება თავისუფალი და თანასწორი თავისი ღირსებით და უფლებებით. Ასეთია ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის მეორე მუხლი. Აღნიშნული დეკლარაცია გაეროს გენერალურ ასამბლეაზე 1948 წლის 10 დეკემბერს მიიღეს. Სწორედ ეს თარიღი აღინიშნება ყოველწლიურად როგორც ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დღე. Ადამიანთა უფლებების საერთაშორისო დეკლარაციაში გათვალისწინებულია სიცოცხლის და პირადი ხელშეუხებლობის უფლებები, გარანტირებულია მიმოწერის საიდუმლოება, მიუკერძოებელი სასამართლოს მიერ დაცვის უფლება. Დეკლარაციის პირობების დაცვა ყველა ქვეყანამ და მათ შორის საქართველომ სავალდებულო ნორმად უნდა აქციოს. Რამდენადაა სავალდებულო ნორმა ჩვენს ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვა, ტელეკომპანია არგოს საინფორმაციო გამოშვების გადამღებმა ჯგუფმა გამოკითხვა ჩაატარა. Მიუხედავად იმისა, რომ ყველა ქვეყანაში დიდი ყურადღება ექცევა ამას საბოლოო ჯამში, არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში, ჩემი გადასახედიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ბოლომდე ვერ იქნება და ვერანაირი კანონმდებლობის კონსტიტუციით ამას ჩვენ ვერ შევძლებთ, ყველას უფლებები და ყველანაირად დავიცვათ, მაგრამ ამ ეტაპზე საქართველოში, კერძოდ ჩვენ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, შედარება არ არის გასულ წლებთან შედარებით. რა თქმა უნდა, პროგრესი ამ კუთხით შესამჩნევია, თუმცა გასაკეთებელი ამ კუთხით ჯერ კიდევ ბევრი იქნება და რა თქმა უნდა, კანონმდებლობაზე დასახვეწი იქნება და შესაბამისი საკონსტიტუციო მუხლების თუ საჭირო იქნება, ამაზე იურისტებმა უნდა მიჯეროთ და აუცილებელია, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს. ბევრი პრობლემებია ჯერ კიდევ, მიუხედავად იმისა, ცდელობები არის, რომ ეს უფლებები იყოს დაცული, მაგრამ ბევრი მიზეზის გამო ჯერ კიდევ ბევრი პრობლემები გვაქვს, ყველა მიმართულებით სხვათა შორის. Ну, ეს ეხება იგივე უნარშეზღუდული ადამიანების უფლებების დაცვას, ეს ეხება უბრალოდ უმცირესობების თემას, რომელიც ჩვენთან განსაკუთრებულად პრობლემატურია ჯერ კიდევ. ეს ეხება თუნდაც ქალის უფლებების დაცვას, რომელიც ამ ბოლოს ყველამ დავინახეთ, რომ ჩვენი ტრადიციების მიუხედავად სერიოზული პრობლემაა. ასე შემდეგ. ადამიანის უფლებების უნდა შევხედოთ ორი მხრიდან, ერთია სახელმწიფოს ვალდებულება, რომ უზრუნველყოს ადამიანთა უფლებები და მეორე მხრივ თვითონ მოქალაქეების საზოგადოების მონდომება, რომ მათთვის მინიჭებული უფლებები განახორციელონ. სამწუხაროდ ორივე ეს მიმართულება საქართველოში ჯერ არ არის მთლად განხორციელებული, შეიძლება ასე ითქვას. Არის მთელი რიგი ნორმატიული აქტები, მთელი რიგი დარგები, სადაც ასურველია, რომ ადამიანთა უფლებები უკეთესად იყოს გამოხატული, უფრო დაცული იყოს. მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ხშირად ხვდებით იგივე ჩვენი მუშაობიდან გამომდინარე, რომ ადამიანები უარს ამბობენ საკუთარი უფლების დაცვაზე. არა და თავისთავადი უფლება არ არსებობს, როგორც ასეთი. იგივე ავადმყოფობა რომ ავიღოთ, თქვათ, ხომ? თუ პაციენტმა არ ჩაიტარა მკურნალობა, მხოლოდ ის რომ არსებობენ მედიკამენტები, ვერ უზრუნველყოფს მის ჯანმრთელობას. დაახლოებით ასეთი სიტუაცია. ხშირად მოდიან ხოლმე მოქალაქეები, რომელსაც როცა გაუწევთ რჩევას, რომ აი მაგალითად შენ გჭირდება რომ იმართო სასამართლოს, რათა შენი უფლება დაცული იყოს, უარს ამბობენ. ზოგჯერ ეს არის აპათიის ბრალი, რომ მაინც არაფერი გამოვა. ზოგჯერ ეს არის ცუდი ფინანსური მდგომარეობის. შორაპანი, ანტიკური ხანის ციხე-ქალაქი, უძველესი ცივილიზაციის კერა, იბერია კოლხეთ შორის დამაკავშირებელი სტრატეგიული პუნქტი, ძეგლი, რომლის ნანგრევებიდანაც უძველესი ისტორია იხედება და მას საწყისი ჩვენს ერამდე მეოთხე საუკუნეში აქვს. შორაპანი არის მეოთხე საუკუნის ძეგლი, რომელმაც ააშენა მეფე ფარნავაზმა ძველ წელს მეოთხე საუკუნეში. ჩემთვის ცნობილია, რომ შორაპნის ციხე სოლომონ მეფემ დაანგრია გარკვეული მიზეზების გამო. კონკრეტულად იმიტომ, რომ იმისათვის, რომ მტერს არ დაეკავებინა ეს ციხე და შემდეგ რთული იქნებოდა აქედან მტრის განდევნა, სოლომონმა ამ მიზეზით დაანგრია შორაპნის ციხე. საკმაოდ საინტერესო ადგილია, მე პირადად სამწუხაროდ, მაგრამ პირველად ვიმყოფები და ბევრს ვურჩევ, რომ მოვიდეს და იხილოს ეს სილამაზე. ძალიან საინტერესო ადგილია და ძალიან ბევრს ვურჩევ, რომ მოვიდეს, იმიტომ რომ ბევრი ისეთი ადგილია, ის ნახვაც გართობა და ბევრი რამ შეიძლება აქ. გადავწყვით, რომ წამოსულიყავით და გვენახა, რა თქმა უნდა, ბევრი მნიშვნელოვანი ადგილია ზესტაფონში, რომელიც ბევრს არ აქვს ნახული და ვურჩევ ამოვიდნენ და ნახონ. შორაპნის ციხე ტურისტულ მარშრუტში ჩაისვა. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციიდან მიღებულ სპეციალურ დოკუმენტში წერია, რომ ადმინისტრაციის განახლებულ რეგიონალურ რუკაზე ობიექტი უკვე დატანილია, როგორც მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა. იმავე ინფორმაციის თანახმად ეს ცნობა გადაეცემა ყველა ტურისტულ სააგენტოსა და ტურიზმის საინფორმაციო ცენტრებს. თავის დროზე საკითხი გამგეობის ტურიზმის განყოფილებამ გააქტიურა.
Ну, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ სამსახურში არის ტურიზმის განყოფილება, რომელიც, რა თქმა უნდა, ფიქრობს იმაზე, როგორ განავითაროს ჩვენს რაიონში ტურისტული გზა. Და პირველი რაც სამსახურს მოაფიქრდა, მაია კახნაშვილის თანამდებობით, ეს იყო, რომ შორაპანი შესულიყო ტურისტულ ნუსხაში. მოგეხსენებათ, რომ შორაპანი უძველესი მაზრა, გვინდა რომ იყოს უფრო მეტად ცნობილი და ყველა ტურისტი, რომელიც ჩამოდის ქალაქში და ცოტალიერებად მიყვარს შორაპნის ციხეზე და ვაცნობთ მათ ისტორიულ მნიშვნელობას. Გავაგზავნეთ წერილი კულტურის სამინისტროში, რომ საიდანაც მივიღეთ თანხმობა, რითაც ძალიან გახარებულები ვართ და მათმა პირობა მოგცეს, რომ ყველა ტურისტულ სააგენტოს აცნობებდნენ ამის შესახებ. ადგილობრივ ხელისუფლებაში ფიქრი ახლა იმაზე მოუწევთ, როგორ მოაწყონ ისტორიული ციხე ქალაქის მიმდებარე ტერიტორია, რათა ის კიდევ უფრო მიმზიდველი ტურისტული პოტენციალის მქონე გახდეს. Ზესაბაში მნიშვნელოვანია ის, რომ შორაპნის ციხე დატანილია ტურისტული მარშრუტი, ჩადებულია ტურისტული მარშრუტზე, ეს ყველაფერი კარგია ზესაფონის განვითარებისთვის, რადგან მოძეული იქნას სხვადასხვა ტურისტები. ზესაფონის მუნიციპალიტეტი მუშაობს იმისათვის, რომ შეესრულებული იქნას ინფრასტრუქტურის სამუშაოები, რადგან საინტერესო იყოს ტურისტისთვის. ტურიზმის განყოფილებაში ზესტაფონის სხვა ისტორიული ძეგლების ტურისტულ მარშრუტში ჩასმაზეც მუშაობენ, მათ შორის ერთ-ერთი პირველი ტაბაკინის მონასტერია. კულტურის სამინისტროს საჩუქარი რევაზ ლაღიძის სახელობის ნომერ პირველ მუსიკალურ სასწავლებელს. ინსტრუმენტის გადაცემის მოკრძალებული ცერემონიალი ახალი შენაძენის სიმბოლური გამოცდით დაიწყო, როცა ვიოლინოს შესაძლებლობები საჯაროდ მოსინჯეს. საჩუქარი ძალიან მოგვეწონა, უღრმესი მადლობა. Და ბავშვები მართლა იმდენი მთხოვნელია ვიოლინოზე და ინსტრუმენტებს ვერ იძენდნენ. Და ძალიან დიდი საჩუქარია ეს ბავშვებისთვის, სკოლისთვის და უღრმესი მადლობა. ხუთი მოსწავლეა და არის უამრავი მსურველი. Და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ვიოლინოები თუ გვექნება, მოსწავლეებიც მრავლად გვეყოლება. Მუსიკალური სასწავლებლის დირექტორი კულტურის სამინისტროს ტენდენციით კმაყოფილია. Ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პრობლემა ინსტრუმენტებთან დაკავშირებით და რამდენიმე თვის წინ კულტურის სამინისტროს მივმართეთ თხოვნით. Ფულიც რო ქონდა შეძენას ვერ ვახერხებთ და მივმართეთ თხოვნით, რომ როგორმე ინსტრუმენტების შეძენაში დაგხმარებოდა, ან ეჩუქებინა და პირველი მერცხალია ვიოლინო, ასევე გვაქვს მოთხოვნილი გიტარაც და ჩვენთან ახლა როიალი ცოტა მძიმე პოზიციაა და ალბათ რაღაცა გარკვეული ეტაპის მერე ესეც იქნება. უბრალოდ ძალიან მიხარია, რომ უყურადღებოთ არ დატოვეს ჩვენი ეს თხოვნა და გვაჩუქეს ვიოლინო. კულტურის სამინისტროსა და საჩუქრის ადრესატებს შორის მედიატორის ფუნქცია გამგეობის შესაბამისმა სამსახურებმა შეასრულეს. სასიამოვნო ფაქტის მომსვენი ვართ. Რევაზ ლაღიძის სამუსიკო სკოლის დირექციამ თხოვნით მომართა გამგეობას, შუამდგომლობა აღეძრა კულტურის სამინისტროს წინაშე. რაც განხორციელდა გამგეობის მიერ, გაიგზავნა შესაბამისი თხოვნის წერილი და დაკმაყოფილებული იქნა და გამოიგზავნა ის ვიოლინო, რომელიც ახლა ამ წუთში გადაეცა სკოლას.